Dilemshvidobis daubrundit pirdapir ertshi moizenes saintereso temit. Ჩვენთან სტუმრად იმყოფება თბილისის მუზეუმის გაერთიანების გენერალური დირექტორი ქალბატონი ნინი სანადირაძე და უნდა ვისაუბროთ ძალიან სასიხარულო თემასთან დაკავშირებით ევროპის მუზეუმების აკადემიის ემა 2023 წლის კონკურსის სპეციალური პრიზი თბილისის მუზეუმების გაერთიანება მიიღო და ეს იქნება რა თქმა უნდა ჩვენი საუბრის ძირითადი თემა. დილამშვიდობის ქალბატონი ნინი, მადლობა სტუმრობისთვის, მადლობა რომ დაგვითქმეთ თქვენი დრო და დილიდან ხართ ჩვენთან ერთად. პირველ რიგში მოდით მაყურებელს ვუთხრათ რა საქმიანობს ზოგადად თბილისის მუზეუმების გაერთიანება, ვინც დაინტერესდება და არ იცის ამ ყველაფრის შესახებ. Დიდი მადლობა. თბილისის მუზეუმების გაერთიანება ჩვენი ქალაქისთვის, არა მარტო ქალაქისთვის, ქართული კულტურული მემკვიდრეობისთვის არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი დიდი ინსტიტუცია, რომელიც აერთიანებს თბილისში მდებარე სახლ-მუზეუმებსა და თოჯინებისა და სათამაშოების მუზეუმს. Ეს არის 9 მუზეუმის გაერთიანება, რომელიც 11 მუზეუმად არის გაშლილი თბილისის მასშტაბით და მის ჩამონათვალში ესეთი მნიშვნელოვანი მუზეუმები, როგორიც ილია ჭავჭავაძის ლიტერატურული მემორიალური მუზეუმი, ნიკოლოზ ბრათაშვილის მუზეუმი, გალაქტიონ ტაბიძის, მერაბ კუსტავას, მიხეილ ჯავახიშვილის, ზაქარია ფალიაშვილის და გოტედე სასოწარეთლის მუზეუმები, ვახტანგ ჭაბუკიანის მუზეუმი მნიშვნელოვანია. მე-19 საუკუნიდან თითქმის დღემდე იმ მნიშვნელოვანი ამბებისა და მემორირებული პირების, მათ შორის საფონდო და საკოლექციო მასალების ერთობლიობა, რომელიც ქართულ კულტურულ მემკვიდრეობას და ამ თბილისურ ამბებს კიდევ უფრო საინტერესოს ხდის. თუმცა ძალიან მნიშვნელოვანია გარდა მუზეუმებისა, გარდა სახლ-მუზეუმებისა და გარდა აქტივობებისა, ჩვენთვის ჩვენ შეგვიძლია თავი მოვიწონოთ 32 საგანმანათლებლო პროგრამით, რომელიც ერთ-ერთი მნიშვნელოვანი რესურსია სხვადასხვა ასაკის ინტერესებისა და საჭიროებების ადამიანებისთვის, მათ შორის და ასევე როგორც ქართულ, ისე სხვადასხვა ენებზე. ამიტომ მნიშვნელოვანი არის, როცა ვსაუბრობთ რა არის მუზეუმების გაერთიანება, ეს არის სხვადასხვა სერვისებისა და სხვადასხვა ინტერესების ერთობლივი თავმოყრა, როგორიც არის საფეხმავლო ტურები, როგორიც არის სხვადასხვა ღონისძიებები, მუზეუმების სივრცეები, რომელიც შეიძლება იყოს არა მხოლოდ მემორირებული პირების ისტორიების მოყოლისთვის, არამედ იმ მნიშვნელოვანი შესაძლებლობებისთვის, რომელიც ადამიანებს სწავლას, დაცვენებას და შემეცნებას ერთად სთავაზობს. Ძალიან საინტერესოა ნამდვილად. ზოგადად ძალიან ბევრი სიახლე განახორციელეთ, ასე ვთქვათ, და თანდათან რაღაცნაირად კიდევ უფრო მეტი ნახვალი მიიზიდეთ მუზეუმებში. აი, როგორ ფიქრობთ, რამდენად არის ბოლო წლებში დაინტერესება ზოგადად საზოგადოების მხრიდან გაზრდილი და რამ გამოიწვია ეს? Ძალიან მნიშვნელოვანია ეს, არა მარტო საქართველოში, არამედ სრულიად ახალი ტენდენციაა მთელ მსოფლიოში, რომელიც სხვა ქვეყნებს შეიძლება ცოტა ადრე დაიწყო, ვიდრე ჩვენთან. თუმცა მუზეუმები აღარ არის სივრცეები, რომელიც არის დახურული და განსაკუთრებით თბილისის მუზეუმის მაგალითზე შეგვიძლია ვისაუბროთ ამ თემაზე, რომ მუზეუმები არის სივრცეები, მუზეუმები არის ადგილები, რომელიც ერთის მხრივ ინახავს ულის, აგროვებს და პოპულარიზებას უკეთებს სამუზეუმო სივრცეში დაცულ მასალებს, მემორიალურებული პირების ისტორიებს და მათ ეპოქალურ კონტექსტს და ასევე სთავაზობს სხვადასხვა შემეცნებით საშუალებას. ამის მიზეზიც შეიძლება იყოს ისიც, რომ მუზეუმები ღია ორგანიზაციებია, მუზეუმები არის დაწესებულებები, განსაკუთრებით ბოლო რამდენიმე წელია, როდესაც უკვე შეიცვალა მუზეუმის განმარტება მსოფლიო მუზეუმების საზოგადოების მიერ, რომელიც იკომის გენერალურ ასამბლეაზე უკვე დამტკიცდა და საქართველოშიც უკვე აღიარებულია მისი ქართული თარგმანი. მუზეუმი არის სივრცე, რომელიც თანაბრად მონაწილეობს საზოგადოებრივ ცხოვრებაში სხვა მნიშვნელოვან ინსტიტუციებთან ერთად. მიხარია, რომ საქართველოშიც უკვე ძალიან ბევრი ადამიანი ესე აქტიურად დადის, ასე ვთქვათ, მუზეუმებში და ძალიან ბევრ სიახლეს ეცნობა. ამ პრიზს გადავიდეთ, ხო? კი, გადავიდეთ აი ამ ჯილდოზე, რომელიც მიიღო თბილისის მუზეუმების გაერთიანებამ. პირველად მოხდა ამ ჯილდოს ჩვენთვის გადმოცემა.
როცა ჩვენ საუბრობთ რატო მივიღეთ ან რატო მონაწილეობთ ზუსტად აი ჩვენი თქვენი წინა კითხვის გაგრძელება სამუზეუმო კონკურსები ის საკმაოდ ცოტა dar ეს არ არის ესეთი გავრცელებული კონკურსები ეს არის ის კონკურსები რომელსაც ძალიან მაღალი კომპეტენციისა და რეპუტაციის ორგანიზაციები ატარებენ როგორიც არის მაგალითად ევროპის მუზეუმების ფორუმი რომელშიც მონაწილეობდით ჩვენ მაისში და ევროპის მუზეუმების აკადემია ანუ ემა რომელთაც განს დაუბრუნდით ახლა ეს არის ორი მნიშვნელოვანი კონკურსი რომელიც ორი განსხვავებული პირობით მოქმედებს ემია რომელიც არის ევროპის მუზეუმების კონკურსი ის ამ კონკურსში მონაწილეობენ მხოლოდ ახალგახსნილი მუზეუმები რომლებიც იხსნებიან რეაბილიტაცია კონსერვაციის შემდეგ ემაში მონაწილეობენ მხოლოდ ის მუზეუმები რომლებსაც აქვთ თავიანთი მთლიანი მუზეოგრაფია მთლიანობის კონტექსტი და გარდა სამუზეუმო გარემოსა გარდა ძალიან მნიშვნელოვანი ექსპონატებისა მემორირებული პირებისა ან მიძღვნებისა ვისი სახელით შეიძლება იყოს ან რა თემისით შეიძლება იყოს მუზეუმი ასევე ძალიან მნიშვნელოვანია მათი კონტექსტი მათი მონაწილეობა სხვადასხვა თემებში მათი მონაწილეობა საზოგადოებრივ ჩართულობაში და საზოგადოების დაინტერესება ასევე ან მუზეუმი აი ეს მთავარი ხიდი რომელიც ერთნაირად მონაწილეობს სხვადასხვა სოციალურ ეკონომიკურ და მათ შორის იმ ძალიან მნიშვნელოვან საკითხებში რომელიც შეიძლება იყოს მაგალითად ეკოპრობლემები დედამიწის მოვლა კლიმატის დაცვა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ რომელიც ერთი შეხედვით შეიძლება არ უკავშირდებოდეს სახელოვნებო სივრცეს თუმცა იმ პრობლემებს ეხებოდეს რაც დღეისათვის დღეს და ჩართულობა და ყველაფერი მნიშვნელოვანია აი ზუსტად ეს არის მუზეუმი ეს არის სივრცე რომელიც ან ჩვენ როცა ვაერთიანებთ მაგალითად ილია ჭავჭავაძის ლიტერატურულ მემორიალურ მუზეუმს შეუძლებელია ილია ჭავჭავაძის ცხოვრებასა და შემოქმედებაზე საუბარი მისთვის მნიშვნელოვან აქტუალურ საკითხებზე ხო ჩვენ თუ გადავხედავთ ივერიის ფურცლებს ძალიან მნიშვნელოვანი წერილები და მოსაზრებები იბეჭდება რომელიც იმ პერიოდის ქალაქის ეკოლოგიურ პრობლემებს დასუფთავების პრობლემებს წყლის პრობლემებს გამწვანების პრობლემებს ანუ თემები რომელიც აქტუალურია ეპოქალურ კონტექსში ჩვენ გვაქვს ჩანაწერები გალაქტიონ ტაბიძის ხო როდესაც გალაქტიონ ტაბიძე დღეს აივანზე და ივლის მანქანებს ითვლის მანქანებს და ძალიან ღელავს მარჯანიშვილის მოედნის მომრავლებულ მანქანებზე და ხიდზე მომრავლებულ მანქანებზე ხო აი დღეს თუ გადავხედავთ ჩვენი გამოცემა გალაქტიონ და თბილისი ერთხელ გალაქტიონის ბაღების აღწერილობას გულისხმობს და ძალიან ცხადად ჩანს მაგალითად მე-19 საუკუნიდან მე-20 საუკუნის პირველ ნახევრამდე როგორი მწვანე კუნძულები იყო ქალაქში ან როგორი მოედნები იყო როგორია დღეს და ასე შემდეგ ან მუზეუმი თავისთავად უნდა მიიყვებოდეს საზოგადოებისთვის მნიშვნელოვან თემებს და იყოს ინფორმაციის გამავრცელებელი რასაც მაგალითად მოწმობს ჩვენი მუზეუმის ორი ძალიან მნიშვნელოვანი თემა ხო ეს არის საუბრები თავისუფლებაზე და ეს არის ხუჩაბათობები აი ყველა ამ თავისი კონტექსტის გათვალისწინებით მათ შორის საგანმანათლებლო პროგრამებით მათ შორის მუზეოგრაფიით მათ შორის სამუზეუმო სივრცეში არსებული ეპოქალური შესაბამისობა და მემორირებული პირის წარდგენა იყო ზუსტად იმ პრიზის საფუძველი რომელიც ემა 2023-ზე გადმოეცა თბილისის მუზეუმების გაერთიანებას. მოგილოცავთ კიდევ ერთხელ ამ წარმატებას მე ჩემი მხრიდან მინდა ვუთხრა მაყურებელს რომ ქალბატონი ნინირასაც ხელს მოკიდებს ზუსტად ვიცი იქ რა წარმატება შეიძლება რომ დადგეს ბედნიერია ყველა ადამიანი ვის ერთხელ მაის ფეს ლექციას დასწრებია და მეც მათ რიგებში ვარ. ასე რომ მადლობა უნდა გითხრათ კიდევ ერთხელ სტუმრობისთვის, კიდევ უფრო მეტი წარმატება უნდა გისურვოთ და ყოველთვის სიამოვნებით გიმასპინძლებთ ნებისმიერი სიახლით, რომელიც გექნებათ. შევახსენოთ მაყურებელს, საუბრობდით იმასთან დაკავშირებით, რომ თბილისის მუზეუმების გაერთიანებამ ემა 2023 წლის კონკურსის სპეციალური პრიზი მიიღო და ამ თემასთან დაკავშირებით ქალბატონი ნინი სანადირაძე თბილისის მუზეუმების გაერთიანების გენერალური დირექტორი საუბრობდა.